ქუთაისის სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში სწავლის პროცესი 21 იანვარს განახლდება. თარიღი არ დადegების დაწყებისთანავე იყო ცნობილი და განათლების სამინისტროს მიერ მიღებული გადაწყვეტილების შედეგად არ შეცვლილა. რაც შეეხება სადეზინფექციო სამუშაოებს 37-ვე ბაღში ჩატარდა. სწავლის გადადებას რაც შეეხება, მე მინდა გითხრათ და შეგახსენოთ უბრალოდ ის, რომ როდესაც ჩვენ 2018 წელს დავასრულეთ სწავლა 28 დეკემბერს, აღვნიშნეთ, რომ განახლდებოდა სწავლა ქუთაისის ბაღებში 21 იანვარს. ეს არ გავიკეთებია იმის გამო, რომ წინასწარ ვიცოდით აი ამ ასე ვთქვათ ვირუსების შესახებ, უბრალოდ ჩვენ ეს თარიღი ავიღეთ იმის გამო, რომ მომზადებული შევხედროდით ინფრასტრუქტურული თვალსაზრისით, კვების რეგულაციების თვალსაზრისით, ბავშვების ჩარიცხვის თვალსაზრისით 2019 წლის დასაწყისს. შესაბამისად, ჩვენ არ მოგვიწია გადადება სწავლისა და ის რომ განათლების სამინისტრომ, ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციის, ესე ვთქვათ, 18 იანვრის ჩათვლით გადაწია სწავლა და ესე იგი 21-ში იწყება სრულიად საქართველოში, ჩვენ იმთავითვე ეს თარიღი აღებული ქონდა. შესაბამისად, ამიტომ არ მოგვიწია გადაწევა ამ თარიღისა. თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ თუ ისეთი მნიშვნელოვანი გამოწვევები იქნა ეპიდემიური თვალსაზრისით ქვეყანაში, რომ ისევ არ დავსხდეთ და ხელისუფლებასთან, თვითმმართველობასთან, ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად ისევ ეს კონსულტაციები არ გავიაროთ. ჩვენ უბრალოდ ვაკვირდებით მომლების განვითარებას, თუ რასთან გვექნება საქმე, საბედნიეროდ ბოლო მონაცემებით, ესე ვთქვათ, შეჭერდა ეს ტალღა და უკვე კლებისკენ წავიდა და ყველას მინდა ჯანმრთელობა უსურო, ასე რომ დღეს ვართ აი ამ რეჟიმით, რომ 21 იანვარს დავიწყებ სწავლას. და სწორედ ეს პერიოდი ჩვენ გვქონდა აღებული, იმიტომ რომ სადეზინფექციო სამუშაოები ჩატარებული იყო და ჩვენ ყოველთვის ვაკეთებთ როგორც საფხულის დასაწყისი, ესევე სამთრის სწავლის დასაწყისი სადეზინფექციო სამუშაოებს, ახლა გაორმაგებული თვალსაზრისით და ენერგიით გავაკეთებთ ამ ყველაფერს, რომ ჩვენს ბავშვებს ჰქონდეთ უსაფრთხო გარემო, როგორც ინფრასტრუქტურული თვალსაზრისით, ესევე ჯანმრთელობის თვალსაზრისით.